საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ სიტყვებით მიმართა საქართველოს პრეზიდენტმა ჭიათურის სოფელ ქვაციხეში საკრებულოს შენობის ეზოში შეკრებილ მოსახლეობას. მიხეილ სააკაშვილი ქვაციხეში ვერტმფრენით ჩავიდა პრეზიდენტის ხალხთან შეხვედრა მედიისთვის ამჯერადაც დახურული იყო. წუთიან გამოსვლაში სააკაშვილი მოსახლეობას სოციალურ პროექტებსა და საპარლამენტო არჩევნების მნიშვნელობაზე ესაუბრა და აღნიშნა რომ 1 ოქტომბერი რეფერენდუმია რომელზეც საქართველოს ბედი უნდა გადაწყდეს. არ შეიძლება დახურულია. დანარჩენისთვის მიმართეთ პრეზიდენტს. დაგხვიჭა რომ ყველაფერი კარგი იქნებაო. კონკრეტულად არ დაგხვიჭა. კონკრეტულად არ ხედავთ ხოლმე. ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემ პრეზიდენტის და ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ ის საქართველოში ისევ დარჩება.